Panas ახალიშ რომის კანონმდებლობა აქვს პარლამენტის საწუკა ეყოფილი დეპუტატის დიმიტრი ცკიტიშვილის მიერ მომზადებული ცვლილებების რომის კოდექსში პარლამენტმა 29 სექტემბერს მიიღო ბიზნეს ცვლილებების განხილვის პროცესში და დოკუმენტის გაუნად ქცევის შემდეგაც შენიშნები აქვს შრომის ინსპექციის გაზრდილ მანდატთან დაკავშირებით შრომის ახალი კოდექსი შრომის ინსპექციას კომპანიებში წინასწარი გაფრთხილების გარეშე შესვლა უკვე რამდენიმე დღეში შეეძლება რა იცვლება ბიზნესის სწორედ 21 წლის 1 იანვრიდან ელენე გოგბერაშვილი მუშაობს დღეს ამ თემაზე და ის გვეტყვის პირდაპირ ეს დეტალებს ელენე საღამოშიდობის საკამშვიდობის ამ ბეკა შრომის ახალი კოდექსით შრომის ინსპექციის გაზრდილი მანდატი არ გულისხმობს მხოლოდ კომპანიებში შესვლას გაუფრთხილებლად სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე მომავალი წლიდან შრომის ინსპექტორები კომპანიებში შეამოწმებენ როგორც შრომის უსაფრთხოებას ასევე დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის შრომით ურთიერთობებსაც გააკონტროლებენ ამ ეტაპზე არც საზოგადოებისთვის და არც კერძო სექტორისთვის ცნობილი არ არის რა პრიორიტეტების შესაბამისად მოახდენს შრომის ინსპექცია კომპანიებში შესვლას საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში იმედი აქვს რომ შრომის ინსპექცია არ იქნება სადამსჯელო ორგანო და ამის თქმის საფუძველს ბაგის იურიდიულ დირექტორს ნიკა ნანუაშვილს აძლევს ის თანამშრომლობა რაც დღეს აქვს შრომის ინსპექციასთან ის უფრო შიშობს რომ ინსპექციის გაზრდილი მანდატი წნეხი არა ბიზნესისთვის არამედ თავად ინსპექციისთვის არ აღმოჩნდეს რადგან ამ უწყებას მისი თქმით ძალიან შეზღუდული რესურსებით მოუწევს საკუთარი მანდატის აღსრულება ჩვენ არ უნდა ველოდოთ შრომის ინსპექციისაგან რომ ის მივა ყველგან, ყველა კომპანიაში და აბსოლუტურად ყველა ფეზე მოახდენს ან შეძლებს რეაგირებას. არა, რა თქმა უნდა. გააჩნია პოლიტიკას თვითონ და პრიორიტეტებს, ეს ყველაზე მთავარია შრომის ინსპექციის, როგორ დაალაგდება ეს პრიორიტეტები, ნებისმიერ შემთხვევაში ბიზნესისათვის ეს რა თქმა უნდა, დამატებითი ცნეხი და ბიუროკრატია იქნება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია სულცირა შევამციროთ ეს დამატებითი ცნეხი და ბიუროკრატია, რანაირად, ხო? ნათლად გაწერილი თამაშის წესების და პრიორიტეტების ფორმების მეშვეობით. რა უნდა მივაქციოთ პირველ რიგში ყურადღება, რა უფრო პრობლემურია, სად გვაქვს უფრო მეტი პრობლემა? სად არის ყველაზე მეტი დარღვევა პირობითად? რომ ყველა ნათლად იცოდეს, თუ შრომის ინსპექცია რომელიმე კომპანიას შევა, ამას აქვს თავის საფუძველი. ბილსის იურისტი შალვა ცხაკაია, რომელიც ასევე წარმოადგენს დამსაქმებელთა ასოციაციას, ამბობს, რომ შრომის ინსპექციის გაზრდილი მანდატი ორმაგი წნეხია ბიზნესისთვის. კანონი ითვალისწინებს მნიშვნელოვან სანქცირებას დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში და ამავდროულად კანონის ნორმების აღსრულება მოითხოვს ბიზნესის მხრიდან ფინანსურ დანახარჯებსაც. ერთ-ერთი ასეთი საკითხი შრომის საღრიცხო ფორმას, ეგრეთ წოდებულ ტაბელის წარმოებას ეხება. სწორედ ამ საკითხზე შრომის ინსპექცია ახლაგადის კონსულტაციებს ასოციაციებთან. რაც შეეხება პრიორიტეტებს, თუ პირველ რიგში სად და რა სახის სამუშაოები განხორციელდება ინსპექტირების პროცესში, ჯერ ცნობილი არ არის. რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი წნეხიც და ეს არის დამატებითი კონკრეტული ფინანსური დანახარჯიც ბიზნესისათვის. აი მაგალითისთვის იგივე ეს ეგრეთ წოდებული ტაბელის ახალი ფორმის დანერგვაც ძალიან ბევრი კომპანიისთვის დამატებითი დანახარჯი იქნება. ეს არის დამატებითი ვალდებულებები ადამიანური რესურსის მართვის თვალსაზრისით კომპანიებისათვის და შესაბამისად ამ კომპანიებს დაჭირდებათ, რომ ადამიანური რესურსები გაზარდონ იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც კანონი ამას ავალდებულებს. ამიტომ ეს ორმხრივი წნეხი არის კომპანიებისთვის, ერთის მხრივ მათ რეალურად მოუწევს დამატებით ფულის და რესურსის დახარჯვა იმისათვის, რომ შეასრულონ კანონის ეს მოთხოვნები და მეორეს მხრივ მათ ექნებათ გარკვეულწილად იმის მოლოდი დაუგეგმაობის შიში, როდის შეიძლება შემოვიდეს ინსპექცია და ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეული სანქციები დააგეს. როგორც გვაქვს ინფორმაცია, შრომის ინსპექცია არამხოლოდ ასოციაციებთან, არამედ თავად ბიზნესთან აპირებს უახლოეს დღეებში კომუნიკაციას, სადაც კერძო სექტორს ყველა მათთვის პრობლემურ საკითხზე შეეძლება საუბარი შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. სამწუხაროდ ბექა ფერაძემ დღეს მეტი სიცხადისთვის ჩვენთან სასაუბროდ დრო ვერ გამონახა, სამაგიეროდ ჩავწერეთ კერძო სექტორის წარმომადგენლები და ვცხლათ მათ პოზიციას, მაყურებელი უკვე საღამოს საქმის კურსში მოისმის. მადლობა, ესელენე გოგბერაშვილი.